ჯგუფში პირადად უზრუნველყოფ, რომ საარჩევნო პროცესის გაყალბებისა და მოქმთამის ნებისმიერი მცდელობა კანონის სრული დაცვით დაისაჯოს. ეს დაიმახსოვროს ყველამ. ამის შესახებ მიხეილ სააკაშვილმა ავლაბარში პრეზიდენტის სასახლეში რეგიონების გუბერნატორებთან და ადგილობრივ ხელმძღვანელ პირებთან შეხვედრაზე განაცხადა. ქვეყნის პრეზიდენტი, რომლის მმართველობის დროს ჩატარებული არჩევნების სამართლიანობა არაერთხელ დადგა ეჭვის ქვეშ, დღეს საუბრობს სამართლიანი არჩევნების პრინციპებზე და საკუთარი მოქალაქეების არჩევანის უფლებების დაცვაზე. ყველამ უნდა იცოდეთ, რომ მსგავსი მცდელობები არ გავა. საარჩევნო პროცესის მოქმედება ან ქართული დემოკრატიის ყიდვა არავის გამოუვა. სააკაშვილი დღეს აგრესიული იყო. როგორც ვიცით ყველამ, მომავალი არჩევნები ჩვენი მორიგი გადამწყვეტი ისტორიული მომენტი იქნება. აი, იქ გადაწყდება საქართველოს გადავა რაღაც რუბიკონს, რომელიც იქით მას უკან ვერავინ ვერ მოაბრუნებს. პირველი გზანული ძალიან მარტივია და ყველასთვის კარგად გასაგები უნდა იყოს. მე არ დაუშვებ იმას, რომ ვინმე კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს ჩვენი დემოკრატიული ინსტიტუტების საიმედოობა. პირადად უზრუნველყოფ იმას, რომ საარჩევნო პროცესის გაყალბების და მოქმთამის ნებისმიერი მცდელობა კანონის სრული ძალით დაისაჯოს, ეს დაიმახსოვროს ყველა. როგორც ვიცით, გასული თვეების განმავლობაში გარკვეული პოლიტიკური ძალების წარმომადგენლებმა ჩათვალეს, რომ შესაძლებელია უტიფარი აგრესია, შეტევის განხორციელება კანონიერებისა და სამართლიანი არჩევნების პრინციპებზე. მათ მოინდომეს, ეჭქვეშ დააყენონ საქართველოს სახელმწიფოს უნარი დაიცვას საკუთარი მოქალაქეების თავისუფალი არჩევანის უფლება. მათ უკვე თავად იწვნიეს და ყველა უნდა იცოდეს, რომ მსგავსი მცდელობები არ გავა. ნულოვანი ტოლერანტულობის პრინციპით, რომელსაც ახლა ესე ეჭქვეშ აკეთებენ, კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ნულოვანი ტოლერანტულობის პრინციპი იყო მაშინ და იქნება ახლა ყოველგვარი კანონდარღვევის მიმართ, როგორ ვაიძულეთ ეს ხალხი დამორჩილებოდნენ კანონს და ეგოთ პასუხი ხალხისა და სამართლის წინაშე. ჩვენი შეუწყნაებელი კურსი მათ მიმართ, ვისაც კანონი არაფრად მიაჩნდა, კვლავაც გაგრძელდება. ეს ყველას უნდა ესმოდეს. და იმ ფონზე, როდესაც ცალკეული ძალები, გადამეტებული ძალისხმევი ცდილობენ ჩვენი დემოკრატიის ყიდვას, ჩვენი პასუხი მათ მიმართ იქნება ორმაგი. ერთის მხრივ ამ ცდილობებს დაუპირისპირდება სამართალდამცავი სისტემის პროპორციული ძალა, ხოლო მეორე მხრივ მათ ცდილობებს დაუპირისპირდება ჩვენი გადამეტებული დისპროპორციული ნება, რომ მომავალი არჩევნები იყოს მაქსიმალურად გახსნილი, ტრანსპარენტული და დემოკრატიული. ჩვენ ყველანი პირადად მე უზრუნველყოფთ იმას, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ იმოქმედოს თანაბარი შესაძლებლობებით და მთელი საარჩევნო პოლიტიკური პროცესი განხორციელოს ამ თვალსაჩინო ასპარეზზე, რასაც საზოგადოებრივი განშა, საზოგადოებრივი დებატები ქვია. ეხლა დღეს რას ცდილობენ? ესე რომ თავი წარმოადგენენ, რომ აქ ვიღაც ავტოკრატების ხედანამშენებაში და რაღაც აჩუმებენ ვიღაცას და პირზე ხელს აწყობენ და ლოზინგი არ გვინდა ავტოკრატია, ჩვენ ჩაგრულები ავტოკრატიზმია. რა ავტოკრატია მართლა? ხო არ ბნელა? რომელ ცარიელ ღიაკარებს ვამტრობთ და რომელ რას ვამტკიცებთ? სად არის საქართველოს შეზღუდვა თავისუფალი აზრის? ყველა დონეზე, ყველა ფორმზე. მე ხო დავდივარ ქუჩაში, როგორც მე ვარ ხელმისაწვდომი თითოეულ მოქალაქეს, რომ მოვიდეს და გამოთქვა შემიმართა აზრი, ასევე თითოეულ თქვენგანი, ხო?